დაუბრუნდით მეგობრებო პირდაპირ ეთერში. ხო, ჩვენ საყვედურები მივიღეთ პოლიტიკაზე ვფიქრობთ ამდენსო, მაგრამ ამათობთ ახლა რა ვქნათ პრობლემურ პროცესში ვართ. უბრალოდ რეზიუმეს სახით ვიტყოდი. მე ჩემი აღქმა ასეთია, რომ ჩვენ ვართ დიდ პოლიტიკურ კრიზისში და ოპოზიციის, პროდასავლური ოპოზიციის ერთიანობა არის გადამწყვეტი, იმიტომ რომ სხვანაირად ოლიგარქაც ვერ დავამარცხებთ. თუ კი ოპოზიცია იქნება ჩაკარგული ერთმანეთის დამონათებაში და მორალიზმში და ასე შემდეგ. უნდა, ასე ვთქვათ, აღქმები, რეალობის აღქმა უნდა იყოს სხვაგვარი, როდესაც რესურსი არ არის. და ხალხიც, რომელიც Facebook-იდან მოგვიწოდებს, რომ აბა შევცვალოთ და აბა ისა და მინიმუმ ქუჩაში მაინც უნდა გამოდიოდეს დემონსტრაციაზე. მინიმუმ. როგორც მინიმუმ, თუ კი ეს არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი და რაღაცა ქიმერების მოლოდინი, რევოლუციური, ესე ვიმეორებ, რაღაც სექტები მეორეთ მოსვლასაც ელოდებოდნენ და ელოდებიან და კლავას დაელოდებიან. აი ამ ქიმერებს. და საერთოდად ზოგადად, მოდით ვიხდი, ამითაც შემოვიფარგლები, ზოგადად მე მაშინებს და ალბათ თქვენც პოლიტიკური კულტურის პროვინციალიზაცია. რაც ემუქრება ხშირ შემთხვევაში ზოგჯერ ჩვენ ასე ვთქვათ პოლიტიკურ პროცესებს. გუშინაც ვკითხულობდი, შეიძლება ამას ახლა ძალიან დიდი ყურადღება არ უნდა მივაქციოთ, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს, რომელიც ახლა თავისთავად ცოტა კომიკური იყო, სანთლის სიგრძე, რომელიც მან საჩუქრად მიიღო ბოდბეს მონასტერში. შეეძლოთ ეს ახასიათებს საპატრიარქო ამ სიგრძე სანთლიანი ადამიანი მყავს ნანახი. მეც ოდესღაც ათლობებშიც და იმებშიც ამ ხელა ის 20 წლის წინ მე ჩემწიგშიც აღწერე პატრიარქის ლეგენდარულმა რეფერენტმა მდივანმა ქალბატონმა შორენამ მეც ასეთი უშუალებელისა ჩემზე სამჯერ მეტი სიმაღლის სანთელი მაჩუქა და ესეთ უცნაური ფრაზა მითხრა თამარს რომ ნახავ უთხარი რომ პატრიარქთან ვიყავი და ყველაფერი მოგვარდოდა მე მეგონდა ვიღაც ნაცნობზე გვეუბნებოდა თუნდაც გულისხმობდა მეცემეტე ჩემ ძველ მოთხრობას ეხმერებ ნუ მოკლედ ამას დავიდავანებოთ მაგრამ კულტურის პროვინციალიზაცია რას გულისხმობს აი ესეთი თქვათ არც ვიცი რა არის მესმის რომ ირონია და ეს ჩვენთვის დამახასიათებელია ეს თქვათ იუმორი და ასე შემდეგ მაგრამ ეს დამოკიდებულება თქვათ დასავლეთის მიმართ აგდებული რაღაცა რომ მათ არიციან და ჩვენ ვიცით რომ ჩვენ ვიცით და ევროკავშირი და ეს მესმის რომ ეს არ არის რაღაცა ჰეგემონური და მხოლოდ რაღაც ნიშნებია მაგრამ ეს უკაცრავად აი ეს არის პოლიტიკური კულტურის პროვინციალიზაცია 200 წლიან დემოკრატიას ახლა ჩვენ ჭუას ნუ ვასწავლით რომ დაგვალაგეს და რაღაცა ფორმაში ჩასმა რომ უნდათ ქართული ოცნებისა და ოპოზიციის დიდი სპექტრის უკაცრავად ესეც მე მგონი გარკვეულ გაკვეთილს გულისხმობს და აქვე არ მინდა რომ კრიტიკული ვიყო ძალიანაც უბრალოდ ვერ მოვასწარი დასაწყისში მინდოდა რომ პოლიტპატიმრების გამოსვლას გამოხმაურებოდი და განსაკუთრებით ნიკა მელიას რომლის გამოსვლა ძალიან გამიხარდა და ძალიან მომეწონა რომ მისი რიტორიკაც არის ასე ვთქვათ გაერთიანებაზე ორიენტირებული და არა კონფრონტაციულობას ეს არის და ეს ბოდიშგიხტით და გადავიდეთ ახლა ლიტერატურის სიბრტყეში თუმცა ლიტერატურა და პოლიტიკა კავშირშია ყოველთვის სულტყვილად მგონია რომ არ არის ხელში მეჭირავს ძალიან მაგარი წიგნი ზაირა არსენიშვილის რეკვიემი ბანის სოპრანოსა და 7 ინსტრუმენტისთვის ანუ ახალგაზრდა მთხზველის პორტრეტი ხო არც კი ვიცი საიდან დავიწყო იმხელა თემა არის და იმხელა რომანია არა მარტო ზომით არამედ თავისი მრავალშრიანობით თავისი დატვირთულობით თავისი თემატურობით და წერილის სასწაული ოსტატობით, რომელიც გითხრევს და უბრალოდ არც კი გაძლევს იმის საშუალებას, რომ არ განიცადო სრულად ის ყველაფერი, რაც ამ წიგნში არის აღწერილი. წიგნში კი აღწერილი არის ის, რისი დავიწყებაც არ შეიძლება და არც ვიცი აი რომ მორჩი კითხვას ცოტა ვფიქრობდი კიდეც მაგაზე რომ რამდენ რამეზე შეიძლებოდა დაეწერა ზაირა არსენიშვილს და მაინც უტრიალებდა ჯიუტად ამ 37 წლის ამბებს ამ დიდ რეპრესიებს და თითქოს გრძნობდა რომ არსებობდა ამის საფრთხე რომ ჩვენ დაგვიწყებოდა ის რისი გადატანაც მოუწიათ ადამიანებს ბოროტება ის თავისი სრული მასშტაბით რომელმაც შეიძლება მილიონობით ადამიანი და სამწუხაროდ ხშირად და ეს განსაკუთრებით იდეოლოგიურად დაბრმავებულ ადამიანებს ემართებათ ხოლმე ავიწყდებათ აი 9 მაისის გამარჯვების დღესთან დაკავშირებითაც იყო ბევრი დისკუსია ამაზე რომ თითქოს საბჭოთა კავშირი არ იყო არც თუ ისე დიდი ბოროტება არ ყოფილა და თითქოს არ იყო რაც ნაციზმი უფრო დიდი იყო და ანუ ეს დატოვება რაც აბსურდულია თავისი შინაარსით ეს წიგნი არის
ერთი ორკესტრის ისტორია არის პრაქტიკულად ახალგაზრდა მევიოლინე გოგო 25 წლის შემდეგ იწყებს გარკვევას ამ ორკესტრის ისტორიაში და ჩვენ უნებლიეთ მივადევნებთ თვალს ტრაგედიას, რომელიც რეალურია, გულისხმობ ტრაგედიას, რომელიც დატრიალდება ეუგენი მიქელაძის თავს, როდესაც მას წაიყვანენ და მოკლავენ და ამავდროულად ამას არ შეეწირება მხოლოდ ეუგენი მიქელაძე, არამედ შეეწირებიან მუსიკოსებიც, ორკესტრის მუსიკოსებიც. ამ მოვლენებიდან არის გასული 25 წელი, თითქოს საბჭოთა რეპრესიები დასრულებულია, თითქოს იწყება რეაბილიტაციის პროცესი და რეპეტიციაზე მისული ერთ-ერთი მუსიკოსი ამბობს, რომ აპირებენ რეპრესირებულთა სოვნის მემორიალი დადგან, ეს გამოიწვევს ბუნებრივია დიდ აჟიოტაჟს სალიაკოც ორკესტრის წევრებს შორის და იწყება გახსენება ადამიანების, რომლებიც ამ ყველაფერს ემსხვერპლენ და ჩვენ გავიცნობთ ძალიან სახასიათო პერსონაჟებს. გავიცნობთ ეჟი ხადაროვსკის, რომელიც შექმნის რეკვიემს და აი ამ რეკვიემს ის შეეწირება. და შეეწირება თვითონ რეკვიემიც ჩეკას წმენდას, მაგრამ თხრობელი მიყვება და ცდილობს ეჟის სიყვარულთან უკვე შუა ასაკს გადაცილებულ მევიოლინე ქალთან ერთად ეს რეკვიემი იპოვოს, ისინი ჩადიან პეტერბურგში, მერე ეძებენ ამ ეჟის დედას, აღმოჩნდება რომ ეს დედა ქუთაისში ცხოვრობდა და თითქოს აი სულ ერთი ნაბიჯით უსხლტებათ ხელიდან და ამ ამასობაში ჩვენ კიდევ თვალს მივადევნებთ თუ რა ხდებოდა, როგორი იყო ეს ეპოქა, როგორ არ ქონდა არანაირი შინაგანი ლოგიკა, როგორ არ ქონდა არანაირი შინაგანი ღერძი, რომ ეს ბოროტებას არ ქონდა რაღაცა მიზანი, ეს ბოროტება იყო ბოროტებისთვის თვითონ და რამდენად სახიფათო არის, როდესაც გამოაღებ აი კარს და ჩვენს ახლა ეს ძალიან ნიშანდობლივია, როდესაც ამბობ, რომ ერთი ადამიანის ინტერესები, ერთი ადამიანი შეიძლება არ იყოს იმდენად მნიშვნელოვანი ღირებულება მილიონების ინტერესებთან ერთად და ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, ამიტომ არის ეს მნიშვნელოვანი და ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ამ კარის გამოღებამ სადამდე შეიძლება მიიყვანოს საზოგადოება, რომ ამ კარის მეორე მხარეს და ეს შეიძლება მისი უკიდურესი წერტილია, მაგრამ ეს წერტილი არსებობს, როდესაც ბოროტებას უბრალოდ განზომილებაც კი აღარ აქვს, რომ აღწერო და მაინც ავტორი ახერხებს, რომ რაღაცნაირად ეს ადამიანურობაც იპოვოს აი ამ მთელ ამ ბოროტებებში, გაჩვენოს, რომ არსებობენ ადამიანები, რომ ადამიანი არ იცვლება, რომ ადამიანში ის რაღაც სიკეთის თუ ის ნათელი მარცვალი, აი ყველაზე ცუდებშიც კი მაინც არსებობს და ყოველთვის არსებობს შანსი, რომ ის ამოწყდეს ერთ-ერთი ესეთი პერსონაჟი და როგორ არის აი სხვადასხვა დროს დაწყებული ეს რაც ადამიანობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულები, როგორ ჯაჭვური რეაქციით იწვევს კიდევ ბევრ ბოროტებას, მაგრამ სადღაც როგორ შეიძლება გაწყვიტოს ადამიანში არსებულმა აი ამ სინათლის პატარა სხივმა აი ეს ბოროტებების ჯაჭვი და ერთი აი ძალიან მაგარი დასამახსოვრებელი პერსონაჟი, რომელიც არის მესაყვირე ჯერიკო, თეთრწყლებელი ბიჭი, რომელიც აღმოჩნდა, რომელიც მამაც არის ებრძვის ქაქუცას რაზმს და მოხოცავს ერთ ოჯახს, იყალთოელი მღვდლის ოჯახს და როგორ იძიებენ შურს, მოკლავენ მასაც, მის ცოლსაც, ცოლის ძმასაც და ბებია ამ ჯერიკოს, ანუ შვილს წაიყვანს შუამთაში ბავშვთა თავშესაფარში, დატოვებს, იქ იზრდება, მერე იქ აღმოაჩენს საყვირს და პირველად მოусმენს შემთხვევით ლუი არმსტრონგს და როგორ აღივსება, როგორ დავიწყდება ჯერ მანამდე არის რომ ეს ამ მძიმე შურის ძიების წყურულით არის რომ უნდა გაიზარდოს და მამის კვლელები დახოცოს და მე ეს როგორ გადატეხავს უცბად ეს საყვირი და ლუი არმსტრონგის იმპროვიზაცია და ჯაზი მასში ამ შურის ძიების წყურულს და როგორ დაისახავს ახალოცნებას რომ წავიდეს ამერიკაში, რა თქმა უნდა ამერიკაში ვერ წავა, მისისიპიზე ტიუზე ვერ დაუკრავს ამ საყვირს, მაგრამ ის აღმოჩნდება ორკესტრში და
თავისი მძიმე ხასიათით, მძიმე ბავშვობით ბოლომდე შეიძლება ვიფიქროთ, რომ ამ პერსონაჟში რაღაც დიდი ბოროტება არის, მაგრამ ამ ბოროტებასთან ერთად ამ პერსონაჟში არის ის ზუსტად ის სინათლის სხივი და სინათლის მარცვალი და ეს სინათლის სხივი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ადამიანში ადამიანი გადარჩეს. მოკლედ, დანარჩენს ახლა სიუჟეტურად მე არ მოგიყვებით, რომ ეგრეთ წოდებული. მიუხედავად იმისა, რომ ასეთი დიდი რომანებისთვის ეს სიტყვა სპოილერი სასაცილოდ ჟღერს, როგორ შეიძლება აქ ხა რაღაცა შინაარსით გაიგო რამე ისე რომ მე ამის საკითხვა არ მოგინდეს, მაგრამ კაი მოდი დაურჩები მაინც ამ ეტაპზე რომ თავის აღარ შეგაწყინოთ ბევრად, მაგრამ ერთს კიდე აღვნიშნავ რომ ის ვინც წაიკითხა ხა ვასოფელ და ზაირა არსენიშვილის შემოქმედებას მეტნაკლებად იცნობს, იცის თუ რამდენად დიდარია მისი ენა, იმდენად დიდარია მისი ენა, რომ მე სულ ვუსვამ ხოლმე ამას ხას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემთვის ძალიან მშობლიურია, ძალიან ბევრი ის კახური კილო არის, ძალიან თითქოს აი ყველაფერი ძალიან ნაცნობია, მაინც ყოველთვის პოულობ შიგნით ახალ სიტყვებს, რომლებიც ზოგ შემთხვევაში საერთოდ ახალია და ზოგ შემთხვევაში კიდე შეიძლება 10 წლეულები აღარ გამიგონია და ის სულ სხვა სიმდიდრე აქვს ამ ძარღვიან ქართულ ენას, რომლითაც არის ეს წიგნი დაწერილი და ნუ აღარაფერს აღარ ვამბობ მუსიკალობაზე, ეს წიგნი მათ შორის მაგის შესაძლებლობას იძლევა, რომ თორსები თვითონ ქალბატონ ნაირაც ზაირა უკაცრავად უკრავდა კი და ეს ეტყობა ტექსტს, აქ არის ანუ ისეთი სიღრმით და ისეთი ნიუანსებით არის აღწერილი მუსიკა, რომ ცალკე სიამოვნებაა მუსიკის ენით მოთხრობის კითხვა. აი ამ რეკვიემს ისე ყვება, რომ კითხვის პროცესში მეგონა, რომ ეს რეკვიემის მუსიკა მე ყურში მესმოდა. ეს არის კიდე ცალკე დიდი სიამოვნება, ვისაც მუსიკა გიყვართ და გაინტერესებთ, იმაზე რომ არაფერი ვთქვათ, რომ იქ შიგნით იმდენი მუსიკოსია, ნახსენები, იმდენი კომპოზიცია, იმდენი რამე არის აღწერილი, რომ შეუძლებელია ხელში არ აიღო ტელეფონი და არ მოусმინო რაღაცებს წავიდე. ალბათ ინტერტექსტანაც, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ მუსიკალურ კულტურაში არსებობს რეკვიემები, ხომ, ალბათ ყველაზე დიდი მუსიკალური ნაწარმოებები სწორედ უკავშირდება ეს სამგლოვიარო მესებს, ხომ, ვთქვათ, მოცარტის რეკვიემს, ვერდის რეკვიემს, ბერლიოზის რეკვიემს, ბრიტენის საომარ რეკვიემს, ამ ბრამსის გერმანულ რეკვიემს, ანუ ძალიან მძიმე რეკვიემებია, ხო? მოცარტი საერთოდ სიკვდილის სიცოცხლის ზღვარზე წერდა რეკვიემს. ხო, ბოლო ვერს დაასრულა მან. და რაც მთავარია, როდესაც საბჭოთა ტრადიციას ვიხსენებ და ლიტერატურულ ტრადიციას, ალბათ დარწმუნებული ვარ, ქალბატონ ზაირას ეს გარკვეული დიალოგი აქვს. ამ ტექსტთან ეს არის ანა ახმატოვას რეკვიემი. არ გამოქვეყნებული ანა ახმატოვას სიცოცხლეში, ის წერდა ამ რეკვიემს. სრულიად ეს არის ერთგვარი დღიური შეიძლება ითქვას ამ ტრაგიზმისა, სტალინიზმის ტრაგიზმის და ნუ დღეს მიიჩნევა ანა ახმატოვას ეს რეკვიემი ერთ-ერთ შედევრად, არა მხოლოდ მის პოეზიაში, არამედ საერთოდ პოეზიაში. ეს ცნობილი შეკითხვა, როდესაც ანა ახმატოვა იდგა რიგში, ხო, აი ამ ქალებთან ერთად და როდესაც ერთმა ქალმა იცნო ის და კითხა, რომ თქვენ შეგიძლიათ ეს აღწეროთ და მე თავი დავუქნი და ვუთხარი კი, სწორედ მაშინ ის წერდა უკვე რეკვიემს და რაღაცა იმედის მსგავსი კალი გაჩნდა თვალში ამ ქალის. რომ არ გაგახსენდეს, იმიტომ რომ პრაქტიკულად ის, რასაც ეჟი ხადაროვსკი ეწირება და ეს რეკვიემი არის რეკვიემი ადამიანობისას, რომელიც დასამარებულია საბჭოთა კავშირში და ზუსტად მაგიტომაც ზუსტად მაგიტომაც ეს ნიჭით და თავისუფლების სიყვარულით და ეს თვითონ ეს პერსონაჟი ცალკე არის გიყვარდება ჩვეულებრივ, იმიტომ რომ ეს ბიჭი არის პეტერბურგში სწავლობს, ესე იგი იმაზე, რა ქვია, კონსერვატორიაში და აი ეს ცნობილი კრებები რო ტარდება, სადაც თხოვენ რომ მამამისი, საკუთარი მამა დაგმოს, აიღებს დემონსტრაციულად სკამს, რომელზეც ზის, გამოვა და ფანჯრიდან გადააგდებს და წამოვა და ნუ თბილისში იმალება რეალურად, ანუ გამოექცევა რომ იქ არ დააპატიმრონ, შოვლებს დააპატიმრებენ, აქ ჩამოდის და ეს რაღაცა და ნუ ესაც ისე აქ აღწერილი, უბრალოდ ეს პერსონაჟი მინდა ცოცხალია, რომ რაღაცნაირად თითქოს ამ ბიჭს მართლა იცნობ და ის ეხები და იცი როგორია, ძალიან დამაჯერებელია და მართლა იყურში თითქოს ეს ამ რეკვიემის ეს სასწაული ფინალი მეც კი მესმოდა ეს. ესე იგი, ეს არის ქალბატონ ზაირას ერთგვარი კომპენსაცია ლიტერატურული არ დაწერილი მუსიკალური რეკვიემისა, რომ საქართველოს მუსიკა მე არ მახსენდება რეკვიემი იყო. კი და დათო ევგენიძეს ჰქონდა გალობანი სინანულისანი და რეკვიემის ესეთი მისი ახალგაზრდობის ნაწარმოები შეუძლებელია რომ ამ წიგნის საკითხვის დროს არ გაგიჩნდეს სურვილი, ახლა მე გამოვიყვები რომ ჩემ მუსიკალურ მეორე ხმეს ძალიან მოუნდა რომ ეს
ეს რეკვიემი მუსიკალურად გაეცოცხლებინა. თუმცა ხო, ნუ ყანჩელის მუსიკა პრინციპში ეს დიზდა მოკლედ ეს არის ასწაული წიგნი ამ წიგნში. რეკვიემი გვაქვს. ეს არის ის რომ ეს პროექტი თვითონ სულაკაურის გამომცემლობის პროექტი ხო? კითხულობ, იმიტომ რომ საერთოდ მე ძალიან მიხარია რომ ბოლო წლებში გაჩნდა ესეთი ნდობა ქართული ავტორების მიმართ, ხო? და რაღაცა ასარჩევად რო იდოს, მე ვფიქრობ და გუშინ წიგნის მაღაზიაში ვიყავ და ძალიან ბევრი ადამიანს ჰქონდა შერჩეული და ყიდულობდა სწორედ ამ და მე ვისურვებდი რომ ამ კამპანიის ფარგლებში ასევე მე როგორც ვიცი საშუალება ექნება მკითხველს რომ აი ვინც უყვარს, ვინც მოსწონს, ვისაც კითხულობს იმ ადამიანთან ონლაინ ლექციებსაც მიადევნოს თვალი და საერთოდ ამ პროცესს უგულშემატკივროს ისე როგორც გულშემატკივროს, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ორმხრივია და შესაბამისად ჩვენთვის ძალიან ძვირფასი პროექტი არის ეს რომ კითხულობთ კი და მე ვისურვებდი აი ვასოფელოს და ამის აი ვასოფელოსგან და ამისგან და კენჭებისგან და თან რაღაცა ნაცნობი არის ამ ყველაფერში რაღაც იქ გაკრთება პერსონაჟი იქ ადგილს ცნობ ანუ ამ სამივე წიგნიდან ის მართალია მოთხრობების კრებულია კენჭები და ეს ორი სკელტანიანი რომანი მაგრამ შეიძლება ერთი კაი სამსეზონიანი სერიალი საწყობა და ძალიან ვისურვებდი ამას ნამდვილად არა ნუ რამხელა ასწაული თემაა თვითონ თემაც და სანამ ბლაშა კითხვარ ჩაუყობა და შემდეგ ჩვენ სტუმარიც უნდა ვყავდეს ხო არ დავანოსეთ მერტჩა არ გეცალათ არ გვეცალა დავხოცეთ მედალას პოლიტიკაზე მაშინ უნდა გვედამ ჩვენ სტუმართან ერთად შენი რეკვიემს ვისმენთ უნდა ვახსენო ია ჯაფარიძე გოყოლება სტუმრად კი ბატონო ასეთად წინასწარად თქვა უნდა ვახსენო აუცილებლად რადგან პირველ რიგში იმიტომ რომ ახალი გამოცემა გვაქვს და ასევე იმიტომ რომ 13 მაისს 95 წელი შეუსრულდებოდა ჯემალ ქარჩხაძეს ავტორს რომელსაც მკითხველი ძალიან კარგად იცნობს და უბრალოდ იცნობს ალბათ ზოგჯერ სასკოლო ასაკიდანაც კი ხო იგი ახალთლუხუმი ძალიან ბევრი რომანის საყვარელი და ძვირფასი რომანის გამო ეს არის ავტორი რომელიც რა ვიცი რაღაცნაირად სინთეზირებული ისტორიული თუ ოდიში ვინ არის ავტორი ვერ ჯემალის მე ვთქვი ჯემალზია იმიტომ ვერ მიხვდი ლაშა იმიტომ რომ უცნობი ქარჩხაძე ხო ამიტომ ვერ მიხვდი რადგან ამ წიგნში თავმოყრილია ის რაც აი ასე ვთქვათ ძალიან კარგად ქარჩხაძის ძალიან კარგ მწოდნეს შეიძლება ხელი არ მიუწვდებოდა მასთან რადგან აქ არის დაუსრულებელი ტექსტებიც კი არის თავმოყრილი ხო რაღაცნაირად წამოწყებული სიუჟეტები იქნება ეს თუ ჯერ კიდევ რაღაცნაირად მხოლოდ დრაფტის დონეზე არსებული ტექსტები და მე ვფიქრობ რომ მწერალი თუ რომელიც გიყვარს მის ძალიან პირად სივრცეში და სამზარეულოში ჩახედვა არის ალბათ ხო რაღაცნაირად აი ესეთი გამოუქვეყნებელი და დაუსრულებელი მოთხრობა ყოველს აქვს თავისებური მინიშნება და მე ვფიქრობ რომ მკითხველისთვის, რომელთვისაც ის ძალიან საყვარელი და ძვირფასია, ეს წიგნიც იქნება ძალიან დიდი საჩუქარი და აღმოჩენა. და მე მინდოდა ძალიან მოკლე ამონარიდი მინდოდა წამეკითხა. ზღაპრიდან რატომღაც ეს ამონარიდი შევარჩიე და ძლევის ქვეყანაში რომ ძალა დავტოვე, ძალად ვიქეც. ნატრის ქვეყანაში რომ ნატრად დავტოვე, ნატრად ვიქეც. სიბრძნის ქვეყანაში რომ სიბრძნე დავტოვე, სიბრძნედ ვიქეც. ბოლოს ბედნიერების კარსაც მივადექი. რომ შევსულიყავი ბედნიერებად ვიქცეოდი, მაგრამ შენთან ვეღარ დავბრუნდებოდი და ამბავს ვერ მოგიტანდი. ამიტომ წამოსვლა ვამჯობინე. ერთი სიტყვით ჯემალ ქარჩხაძე დაწყებული არ ვიცი ბავშვით დამთავრებული დასრულით ყველასთვის რაღაცნაირად მართლა არის თავშესაფარია. ხო, რა თქმა უნდა და ამიტომ ყველასთვის საინტერესო მგონია რომ იქნება ეს წიგნი რომელიც ახალი გამოცემულია და ეხმიანება ამ თარიღსაც, ასე რომ ყველას გირჩევთ გულწრფელად და გულით. შვენიერი. იცი რა სანამ ჩვენი სტუმარი შემოვა, მკითხვარზე თუ გინდა მე ვისაუბროთ, რომ ძალიან გვაქვს ერთ-ერთი გვაქვს. მე მინდა უბრალოდ ეს წიგნი წარმოვადგინო უცბად, ჩვენ გიასთანაც ალბათ შევეხებით ამ თემას, ხო? ეს არის უბრალოდ მე ვახსენე და კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო ამ მართლა შესანიშნავი წიგნის არსებობა. ეს არის მონტეფიორის, საიმონ მონტეფიორის წიგნი იერუსალიმი, იერუსალიმის ბიოგრაფია. რატომ მოვიტანე ეს წიგნი, ნუ გასაგებია, კონტექსტიდან გამომდინარე, აქტუალურია, რაც ხდება, ხომ, თქვათ, ისრაელში, ძალიან ძიმე ამბების მოწმენი ვიყავით და ვართ კიდეც, ხომ, თქვათ, და ძალიან, ასე ვთქვათ, ფართო ისტორია იერუსალიმის და პრინციპში ეს ეგზისტენციალური ამბავი, ძალაუფლების, აპოკალიპტურობისა და მიწის გაყოფისა, თქვათ, რომელიც იერუსალიმთან არის დაკავშირებული და ეს გრძელდება
არა ასეული წელი, არამედ ათასობით წელი, იმიტომ რომ დავითმა მეფე ბიბლიურმა დავითმაც დაიპყრო. ხო ვთქვათ, იერუსალიმი, ეგვიპტე და ასე შემდეგ და ეგვიპტელების იერუსალიმი და შემდგომ რამხელა ამბავია, ეს აი მთელი უშველებელი სპექტრია მონტეფიორის სახელმწიფოში. ეს არის ალბათ კაცობრიობის ისტორიაში არსებული ერთ-ერთი ყველაზე ძველი კონფლიქტი, რომელიც კაცმაც არ იცის სად იწყება და კარგი არის რომ არსებობს ესეთი ციგნები არსებობს, სადაც არის ძალიან დიდი თხრობა ნამდვილად აქ, იმიტომ რომ ნუ იწყება ტიტუსის ვესპასიანეს შვილი ტიტუსი როგორ ანგრევს ჰეროდეს ტაძარს, ხომ და აი ცნობილი კედელი და აქედან აიწყება თხრობა და სრულდება ფაქტობრივად აი ფაქტობრივად დღევანდელობით და ძალიან მნიშვნელოვანია იმის ხაზგასმაც, რომ ჩვენ არ უნდა აგვერიოს ისრაელი-პალესტინის კონფლიქტი ჰამასისა და ასე ვთქვათ, ჰამასი არის ცალსახად ტერორისტული ორგანიზაცია და ანუ ეს კიდე ცალკე მოვლენაა, ამიტომ ამ შემთხვევაში ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბებია. აქ არის სხვა შორის ну, რომელ ერთზე შეიძლება გაჩერება წარმოუდგენელიც კი, იმიტომ რომ აქ არის ჯვაროსნების პერიოდიც, თვითონ ის ისტორიაც, რომ იერუსალიმი 1000 წლის მანძილზე ეკუთვნოდა ცხადია ებრაელებს, ეს ებრაული ქალაქია, ხომ? 1300 წელი მუსლიმებს, 400 წელი ქრისტიანებს. ანუ უკვე წარმოიდგინეთ ეს ჯერ ასე ვთქვათ, შედარებით უფრო უახლესი ისტორიული სპექტრი რომ მოვიცვათ, ხომ? ანუ ესეც უკვე გულისხმობს. გარკვეული პერიოდის მონტეფიორი წერს ქართველებს ასე ვთქვათ იერუსალიმზეც, რომ გარკვეული პერიოდი ქართველებსაც აღდგომის ტაძარი მაგალითად ეს იყოს ვთქვათ, როდესაც სადამ თავი ჰქონდა და შესაძლებლობა ვთქვათ, ესეც ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. ეს ამბებიც თავისთავად ცხადია, შემდგომი პერიოდი ბრიტანული მანდატი, ვისაც აინტერესებს თვითონ ეს მოციანი წლების ან მე-19 საუკუნის მიწურულის და შემდგომი პერიოდი, ну, უაღრესად საინტერესო სპექტრია და არ ვიცი თუ მაგალითად, ну, ესე ძალიან ხარ მინდა რომ დიდი დრო წაგართვათ მაგალითად ჩვენ მონტეფიორს ვიცნობთ როგორც ასევე მისი ისტორიები ეს არის ბელეტრისტიკული ხასიათის, ხო? ძალიან კარგი მთხრობელია. მაგალითად ფინალში უკვე, ну, შთანთქე ეს ციგნი ისე მართლა ვერ მოწყდებით თუ არ გაქვთ წაკითხული უშუალოდ აღდგომის ტაძრის გასაღების მცველი და გასაღების მფლობელი, რომელიც აი სალადინის დროიდან კონკრეტული გვარებია, რომელთაც აქვთ უფლება რომ ეს გასაღების მფლობელები იყვნენ და გააღონ გასაღები. მაგალითად მნათე წაგიკითხავთ პატარა ამონარიც მნათე მარჯვენა კარის ვიწრო ლუკი და ხის კიბეს უწვდის ნუსაიბას. ნუსაიბა არის ის გვარი რომელიც აი როდიდან მოდის, რომელიც აღებს გასაღებით. აღდგომისა. ნუსაიბა მარცხენა კართან აყუდებს კიბეს, ეს კიბე ცალკე ამბავია. ჯერ მარჯვენა კარის ქვედა საკეთს აღებს კიბეს იასვისას შემდეგ ზედა საკეთს. ნუსაიბა მღვდლებს ესალმება. მღვდლები მოგეხსენებათ რამდენიმე კონფესია საკმაოდ არცნუ კულტურულად ერთმანეთის მიმართ ამ დამოკიდებულებით ბერძნები, კოპტები, სომხები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღემშვიდობისა ოპტიმისტურად პასუხობები ნუსაიბი და ჯუდაები არიან ეს სხვა გვარია, რომელიც ფლობელია გასაღების. მაცხოვრის აღდგომის ეკლესიის კარებს სულცირი 1192 წლიდან აღებენ. წარმოიდგინეთ. მე-12 საუკუნიდან. დღესაც. მას შემდეგ რაც სალადინმა ჯუდაები გასაღების მცველებად დანიშნა, ხოლო ნუსაიბები მაცხოვრის აღდგომის ეკლესიის მცველებად და კარისკაცებად. და ეს ორი გვარი ერთმანეთთან არ ახლობლობს, ვინაიდან უბრალოდ მათ აქვს თავიანთი ფუნქციები. და აი ესეთი დეტალებით დაწყებული, უბრალოდ არ ვიცი რომელ ერთზე შევაჩერო თქვენი ყურადღება, არის უამრავი სამონარიდი მქონდა და დამავიწყდა სად არის დამეკარგა ერთი ხო დამავიწყდა ხო ერთი ზუსტად არც ვიცი რომელი ერთი ამოვარჩიო იმდენად საინტერესოა ხო იმდენად საინტერესოა ეს და სად იყიდება იგი ციგნის მაღაზიაში სადაც ციგნი იყიდება იქვე ასე რომ ხო გირჩევთ, ნუ ვერ ვიპოვე ამონარიდი ბოდის გიხდით, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში არის მართლა ძალიან საინტერესო ციგნი და უამრავ დეტალს გაიგებ მთელი ამ ისტორიისას, იმიტომ რომ მთელი სპექტრია ოსმალური პერიოდი, თქვა ჯვაროსნული პერიოდი, მანამდე პერიოდის და არის ძალიან ფართო. ძალიან ბევრ პასუხს გავიგებ ერთ და ბუნებრივია გამომცემელი. და ბუნებრივია ხასან ქანაფანიც პალესტინელი მწერალი სწორედ იმისთვის, რომ ახლა ამ
ბოლო პერიოდში ბევრი კითხვა გაჩნდა ჩვენ საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, ზოგისთვის ეს არის ნაცნობი, იგივე ლიტერატურიდან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ შეიძლება რაღაცა კითხვები არსებობდეს და ჩვენ ყოველთვის ასე ვამბობთ, რომ ლიტერატურა ალბათ ყველაზე უკეთ გამოხატავს ამ სულს და მდგომარეობას და სწორედ აი პალესტინის მდგომარეობაზე ალბათ და სულზე ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ავტორის წიგნი, ოღონდ ეს წიგნი მე უკვე წარდგენილი მაქვს, ხოლო შეხსენების თვის მოვიტანე. აქ არის შესული ორი მცირე რომანი, კაცები მზეში და ჰაიფაში დაბრუნება და სწორედ აი ეს დაბრუნების ამბავი. ყველა შემთხვევაში, როდესაც ეს პრობლემა და კონფლიქტი მაინც ქვაკუთხედი ტერიტორია და სწორედ ამ ტერიტორიასთან ეს ბმა და ძალიან დიდი ტრაგიზმი ავტორისგან, რომელიც როგორც მასზე ამბობდნენ, იარაღის გარეშე, აი წიგნით იბრძოდა პალესტინის დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის და ძალიან ახალგაზრდა 36 წლის საკუთარ დიშულთან ერთად ააფეთქეს მანქანაში და ეს იყო ძალიან დიდი ტრაგედია თავის დროზე. სევდიანი ფორტოხლის მიწაც ახლავს და ძალიან კარგი თარგმანი არის ქალბატონ დარიჯან გარდავაძის და ასევე წინა სიტყვაობა, რომელიც ძალიან ნიშანდობლივი შეიძლება იყოს განსაკუთრებით ამ პერიოდში, როდესაც ბევრი კითხვა აქვს ჩვენს საზოგადოებაში. კი, და ეს დავამატებ ჩანართია, მე მგონი ჩვენ გვაქვს ეს გარკვეულწილად ეს ცნობილია იერუსალიმის სინდრომი. ხო იცით, ეს იერუსალიმის სინდრომი, რომელიც არის გარკვეული ფსიქიკური მახასიათებელი და ეს მე არ ვიცოდი, რომ სპეციალური კლინიკაც არსებობს ისრაელში, სადაც სწორედაც ამის ასე ვთქვათ კურნალობა ხდება. იერუსალიმის სინდრომი რას გულისხმობს? იერუსალიმის სინდრომი გულისხმობს ინდივიდები, რომლებიც თავს ძველიან ახალი აღთქმის პერსონაჟებთან აიგივებენ ანჟერად. იერუსალიმის ეს ახალი მე ნამყოფი ვარ იერუსალიმში და რა ეგზალტაცია, ხო? ბიბლიური პიროვნებები არიან იერუსალიმში გათამაშებული ცნობილი სცენების მსხვერპლი ხდებიან, ეს ჩვეულებრივი მახასიათებელი. ექსკურსია მძღოლები უნდა უფრთხდონ და ყურადღება მთელი ის არის, ასე ვთქვათ, წესები. ყურადღება მიაქციონ. პირველი, ანუ ტურისტულ ჯგუფში შეიძლება მოულოდნელად აღმოჩნდეს იერუსალიმის სინდრომის მატარებელი. ნერვულ აქცენტს ჯგუფიდან ტურისტების ჩამოშორებას უკვე საიჭმოა. ჩამოშორებას. აბაზანის მიღებისა და ხელისა და ფეხის ფრჩხილების დაჭრის დაუუკვებელ სურვილს. სასტუმროს თეთრი ზეწრებიდან ტოგას მსგავსი ხალათებით შემოსვას. კონტროლი პილატეა ვიღაც უცბად. ბიბლიური ციტატების ხმამაღლა წარმოთქმის ან წამღერების სურვილს. მე მგონი ჩვენ გვეწყება. ხო და სანამ დაწყება ლაშას მომარს ვარ დაუძახოთ. მე მინდა ეს გია მობზანდი თუ შეიძლება მოკლედ ჩვენ წელს მობზანდით გარკვეულწილად აღვნიშნეთ საბერძნეთის დამოუკიდებლობის 200 წლის თავი. საბერძნეთის სინდრომიც არსებობს. ესე იგი ძალიან გვინდოდა რომ ამ თემას შევხმიანებოდით სხვა ჭრილშიც და დიდი ხნით ადრე დავგეგმეთ გიას სტუმრობა, მაგრამ სამწუხაროდ რაც ბევრ რაღაცება შეგვიშალა ხელი და მაინც არ დავდო. თქვენთვის საბედნიერო შეიძლება თქვენს დღეს ყოფილი პოსტკოვიდურ რაღაც და ეს ხო თან ინდივიდუალურად გადამიდის და ის რას უტოვებს არიცი ხო. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი და მოკლედ შენი დიპლომატიური გამოცდილებიდან გამომდინარე, ყველაფრიდან გამომდინარე, მე მინდა რომ ეხლა ლიტერატურულად ასე თუ ისე მიმოვიხილეთ და რა თქმა უნდა ლიტერატურულადაც საინტერესო იქნება შენთან საუბარი ამ ჭრილშიც, თანამედროვე ბერძნულ ლიტერატურაზე, მაგრამ მოდი ცოტა უკან დაუბრუნდეთ და ამ ნაწილში წავიდეთ, აი რატო არის ჩვენთვის საბერძნეთი მნიშვნელოვანი პარტნიორი დღეს და ზოგადად რატო იყო მნიშვნელოვანი ჩვენთვის მათ შორის საბერძნეთის დამოუკიდებლობა. აი ეს პროცესი. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ტელევიზიაში როცა ხვდები ძირითადად პოლიტიკაზე მიწევს საუბარი, მაგრამ დიპლომატობამდე მანამდე ლიტერატორი ვიყავი და ლიტერატურაზეც კლასიკური ფილოლოგია, ხო, ეხლა ხალბერძნული ისეთი ვისაუბრია საქმეს რომ იწყებ მე ცოტა რთულია, მაგრამ ნუ კარგ მკითხველად მაინც დავრჩი რა, ეს შემიძლია ვთქვა, ხო. რატომ არის მნიშვნელოვანი? ხა ჩვენ და ბერძნებს ძალიან ძველი ურთიერთობები გვაქვს, ხო? მართლა ისტორიული ურთიერთობები, ისევე როგორც ეხლა თქვენ იერუსალიმზე საუბრობთ, როგორც თქვა ჩვენ და ებრაელებს, ხო? ზოგადად ჩვენ ძველი ხალხი ვარ და ვინც არის დარჩენილი ძველი ხალხები, ამ ძველ ხალხთან ჩვენ ძველ დროში გქონდა ურთიერთობა. ხა მაგალითად ქართულ ენაში არის რაღაცეები დარჩენილი, რაც ბერძნულში აღარ არის რა. იქ მაგალითად აი ბ დარბილდა და
ბ აღარ არის, ვ არის და ბ რო დაწერო, მ და პ უნდა დაწერო, რომ ბ თქვან, ხო? ისევე როგორც გ აღარ გამა ღ გამოიწვის უკვე და აი ეს დარბილება უკვე ბიზანტიურ ბერძნ ჩვენთან ახლა ბასილი არის და ვასილიც არის ერთი და იგივეა, მაგრამ ნუ ჩვენ ბიბლიას ვამბობ და არა ვთქვათ ბიბლიას, როგორც თვითონ ბერძნები ამბობენ დღეს. ხო ეს მიუთითებს იმაზე, რომ ჩანს ყველაზე მეტად. ხო, აბა რა, სად ჩანს ყველაზე უფრო კარგად, სად უნდა ჩანდეს თუ არა ენაში და თან ეს ურთიერთობები ქონდა სხვადასხვა დროს, ხო? ეხლა სხვადასხვა ხალხები ამბებს იგონებენ, რომ საკუთარი თავი უკეთესად გაყიდონ, ხო? გაყიდონ კარგი გაგებით, ხო? რამდენ ქვეყანაში გვინახავს, ხო? რაღაცა სტორებს რომ იგონებენ და ყიდიან რაღაც სტორებს და ეხლა ჩვენ რა გვაქვს ესეთი მოსაგონებელი ბერძნულ მითოლოგიაში სულ 3 ციკლია, ხო? ტროის ციკლი, თებეს ციკლი და არგონავტების ციკლი და ამ არგონავტების ციკლიდან ახლა ვირ უნდა ეცადოს, როგორ უნდა ეცადოს, რომ ჩვენ ამოგვაგდოს, ხო? არა თუ რამეს უკავშირდება არგო, უკავშირდება აუცილებლად კოლხეს, ხო? სიტყვა მედიცინა აუცილებლად ისევ დაუკავშირდება მედეას, ხო? როცა რომელსაც ვთქვათ, მაშინ ჯადოქარს თუ ჯადოსანს თუ რაღაცას უწოდებდნენ, უკურნავდა, ხო? ანუ ეს ფარმაცევტიკაც, რომელიც ბერძნული სიტყვაა, ხო? თვითონ ფარმაცევტიკაც ბერძნული სიტყვაა, ესეც ახლა ესე იგი უკავშირდება იმ ქართველ ქალს, ხო? ხო ვერ ამოაგდებ ახლა ვერსად, ვერც ერთ ევროპულ ენაში ღვინის აღნიშნულ სიტყვებს, ხო? ძველ ბერძნულში ეს იყო ოინოსი, კრასი, როგორც ალბათ კრატოს უკავშირდება, რაც კიდე სახელმწიფოა, ხო? ეგ ეს წყალგარეულ ღვინოს ვავდნენ ისინი და წყალგარეულ ისე არაგიჟებდა და კრატოსის სახელმწიფოა წესრიგია, ჰარმონია, უწესრიგობა სხვა. ხო, ან ოინოსი ღვინი ლინგვისტურა სხვანაირად არ არის. ესეთი მახასიათებელია ქართული ენისთვის, რაც არ არის მახასიათებელი სხვებისთვის. ხო, ანუ ღვინო ამ საბერძნეთში და ხა საბერძნეთს რომ ვამბობთ ამ შემთხვევაში, აი ჩვენ ხო აი დასავლეთი რა არის? საბოლოო ჯამში არის აი ეს იერუსალიმი, ანუ ესე იგი იუდეიზმის და ქრისტიანობის, ესე იგი ბიბლიურის და ბერძნულ-რომაულის რაღაცა მიქსია, ხო ეს ნაზავია, ხო ეს ღირებულებათა სისტემაა და აი ხა აქ საბერძნეთს ვერაცდები და ამ საბერძნეთში ღვინო ან დასავლურ ცივილიზაციაში ჩვენი მიტანილია მედიცინა და ფარმაცევტიკა, ესე იგი ჩვენი მიტანილი ყოფილა და მთელი ამ ცივილიზაციის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ღერძი, რომელიც ესე იგი უკავშირდება არგონავტიკას, ესეც ჩვენია და მაგრამ მაინც ვერ ვყიდით, ეხლა გუშინდელი შენი ეკოს გამოძახილს არ იყოს. არ ვიცით როგორ გავყიდოთ, აი ეგ არის. აი რატო მე წარვადგინე აი კიდევ აი ხო არის არგონავტების ამბავი კიდე რას გვიჩვენებს? იქ თუ გახსოვთ იქ რაღაცა მანქანები გამოიყვანესო კოლხებმა, მეომრები, რკინის მეომრები, ხო ეს ხო აჩვენებს რომ რაღაცა ისეთი ქონდათ აქეთ ხარეს, რაც იმათ არ უკვირდათ, ხო აქედან რაღაცა ინფორმაციაც წაიღეს. ბერძნულ ენაზე მეტალურგია არის ხალიბურგია ქვია რა, დღესაც, აი ხალიბურგია არის ის ხალიბურგია, ანუ ხალიბების ენაში დღემდე ხალიბური მეტალურგიას ურგია კი არის ბერძნული, მაგრამ ნუ ეს მეტალის ნაცვლად იქ ხალიბების იმას გეუბნება, ხო? ჩვენ ლოგოტექნიკოსები ვართ. ხო და აი წარმოიდგინე ხა როდინდელი ის არის, არა? როდინდელი, ესე იგი რა ძველი ის არის, ხო, რა ძველი ურთიერთობებია, ხო და აი როცა ამბობენ რა მიწადმოქმედების ქვეყანა ხარო, მარტო კაცო არგონავტების მითი გვეუბნება, რომ სამრეწველო ქვეყანა ვიყავით უფრო ადრე, ვიდრე მიწადმოქმედებაზე იყო საუბარი, ის მრეწველობას აჩვენებს, შენ თუ რკინას ამუშავებ, ოქროს ის ვერძის ამბავიც ეგ არა, ხე შენ თუ მეტალის დამუშავება შეგიძლია, ეგ უკვე ესე პირველადი ნედლეული აიღე, ამუშავებ უკვე მეორადი რაღაცა მისაგაკ, ხო, მეურნეობა არა? აი ძველი მითი ეს ამბავი ამას გვიდასტურებს, ხო, მაგრამ ეხლა ესე შორსაც რომ არ წავიდეთ, ეხლა მერეც ჩვენ სულ საუკუნეების განმავლობაში ქონდა ურთიერთობა და ეხლა ბოლოს და ბოლოს ქრისტიანობაც ხო აქედან არის არა შემოსული და ამიტომაც ეხლა ჩვენთან რაც ყველაფერი რაც ქრისტიანულ რელიგიას ბიზანტია ბერძნული იმპერია სახელები ეკლესიაც თვითონ ბერძნული სიტყვაა და შემდეგ ეხლა კონსტანტინე იქნება. ესენი სულ შემოსული არის უკვე ქრისტიანობასთან ერთად. მაგრამ ეხლა ჩვენ სულ გვიყვარს საუბარი ამ ისტორიულ კავშირებს, სხვა შორის ბერძნებსაც, ხო? ისინიც ამ ისტორიულ ამბებზე გელაპარაკებიან და გვავიწყდება ხოლმე კაცო აწყოშიც რაღაც ხო უნდა გავაკეთო. ხო, ეგ მინდოდა შენთვის მეკითხა, რომ აი დღეს სად არის ჩვენი ურთიერთობა? ცოტა კიდევ წარსულს 100 წლის წინანდელ ამბებს გადავწყვეტები, ცოტა
აი მე როცა იქ ვსწავლობდი, ხო მე საბერძნეთში მიწევდა ამ საერთაშორისო ურთიერთობების სწავლას, იქ ვსწავლობდი და ნუ ხა მიწევდა თქვა საბერძნეთის ისტორიის შესწავლაც და მე-20 საუკუნის საბერძნეთის ისტორიაში არსებობს ესეთი კაცი იოანnis პასალიდისი. მაგალითად რა. პასალიდისი იქ იყო ჯერ ესე იგი პირველი მემარცხენე მოძრაობის მე მემარცხენე არა ვარ აქვე გეტყვით ხო ანუ ამიტომ არ ყვები რომ მემარცხენე ვარ ხო მაგრამ უბრალოდ თვითონ ეს ისტორია არის გასაოცარი საქართველოში ისე გონიათ რომ მემარცხენეობა ანტიდასავლურ ხან ზოგ წრეებში რა ხა სოციალ-დემოკრატიას დასავლეთში დაიბადა და სხვაგან ხო არ დაბადებულა ხო ეს პასალიდისი რომელიც არის ისტორიული მნიშვნელობის ფიგურა ბერძენი მემარცხენეებისთვის 68 წელს თუ 67 წელს ხუნტა რომ მოვიდა საბერძნეთში გულმა ვეღარ გაუძლო ამტენს და გული გაუსკდა წარმოიდგინა ნერვიულობით ხო ეს კაცი იყო ნოე ჟორდანიას მოადგილე ნოე ესე იგი საქართველოს პირველი რესპუბლიკის დემოკრატიული რესპუბლიკის თავრობის თავმჯდომარის მოადგილე იყო ოდესა მოსკოვი რაღაცეები ნასწავლი ექიმი სოხუმიდან იყო აი სოხუმზე რო ეხლა აი სოხუმი ხა ჩვენი ხო დიდი ტკივილია რა ერთი დიოსკურია იყო და ეს ისეთივე ამას სულ ვეუბნებოდი მაგალითად ბერძენ დიპლომატებს რომ სოხუმზე თქვენ მეტი უნდა ილაპარაკოთ თქვენგან მეტი მხარდაჭერა გჭირდება იმიტომ რომ სოხუმი ეს რაღაცნაირი კოსმოპოლიტური ქალაქი იყო და ბერძნების ქალაქიცა ბოლოს და ბოლოს დიოსკურია ერქვა ბოლოს და ბოლოს იმიტომ რომ გევაჭრათ მოხვედით და აარსეთ და იქ სულ ცხოვრობდნენ ბერძნები ომის დროს გაიყვანეს მათ ბერძნები და ამ ქალაქში იყო ეს კაცი არჩეული საქართველოს თავრობის თავმჯდომარე რომელიც აქ ბოლშევიკები რომ აქ არ დარჩა წავიდა ну კონსტანტინოპოლით მაშინ ეს პერიოდია როდესაც ჯერ კიდევ ეს პირველი მსოფლიო ომის ამბები ბოლომდე დასრულებული არ არის ლოზანის ხელშეკრულება დადებული რომელიც პრინციპში აი დღემდე პრინციპში აგვარებს ბერძნულ-თურქულ ურთიერთობებს არ არის მოსახლეობის გაცვლა მათ შორის მომხდარას ასევე ადგილი ჰქონდა საბერძნეთსა და უკვე ახალ თურქეთის რესპუბლიკას შორის და ძალიან ბევრი გავიდა ბევრი იმ პერიოდის აი პირველი რესპუბლიკის ამ თავრობის წევრები ანის ადამიანები ვინც მიხვდნენ რომ აქ ჯოჯოხეთი დგებოდა და გაასწრეს ძალიან ბევრი გავიდა კონსტანტინოპოლით და მე ვთქვა პასალიდისი ახლა სად წავიდოდა დარჩა თესალონიკში წარმოუდგენელი რაღაცაა 23 თუ 24 როცა ჩატარდა იქ არჩევნები ეს კაცი აირჩიეს აქედან წასული კაცი ну რა თქმა უნდა იმ პონტოს ბერძნებმა აირჩიეს და წლების განმავლობაში იყო საბერძნეთის პარლამენტის წევრი და გეუბნებით არის ვერაცდები თუ საბერძნეთში აი მემარცხენე მოძრაობაზე სოციალ-დემოკრატიაზე არის საუბარი ან თუნდაც კიდევ უფრო რადიკალურ მემარცხენეობაზე პასალის ვერაცდებით აი ტორესას ვაჩვენ ერთხელ ფოტო ბენია ჭიკვიშვილი ეს არის ფოტო ქართველები მოდიან ევროპიდან ათენის გავლით მოდიან 24 წლის აჯანყება რომ მოაწყონ. შეიძლება ეს მათი იქ აღბეჭდილი ვინც არის ყველა არ მახსოვს, ნამდვილად მე ხე ისტორიკოსი არა ვარ და შეიძლება ყველა ბენია მახსოვს რომ ნამდვილად არის, ხო? აკროპოლისთან ესეთი ფოტო. არის კიდევ აი ფანტასტიკური წიგნია, მე ეს წიგნი მაჩვენა ნიკა რურუამ, მაჩუკა ნიკამ თავის დროზე ამერიკაში იპოვა და იან ნანუაშვილი წერს რუსეთზე, ხო? ეხლა ნანუაშვილი სამხედრო იყო, სადის სწავლა, აქ ეომა ბოლშევიკებს. 19 წლის თუ რაღაც წავიდა და შემდეგ სწავლობდა ათენში. მე გადავიდა სადაც შეეძლო ყველგან იყო ბოლშევიკებთან ომში. ბოლოს გადავიდა ამერიკის შტატებში და დაწერა ეს წიგნი, რა უნდა ვიცოდეთ რუსეთის შესახებ. ეს კაციც არის დაკავშირებული რაღაცნაირად საბერძნეთთან. აი თუნდაც ამ მე-20 საუკუნეში ბოლშევიკები ხა ჩვენ ამას როგორ გვეტყოდნენ რა ეს არის გასაცოცხლებელი ისტორია აი თუნდაც ეს კავშირები პირველ რესპუბლიკასა და საბერძნეთის მაშინ იდგამს რა აი ფეხს ამ ძალიან დიდი ლიდერის ვენიზელოსის რომელიც ლოი ჯორჯის მეგობარი იყო და აი ეს პერიოდი და ეხლა დღეს დღევანდელობაზე რომ ვლაპარაკობთ ხო ეს დღეს სადა ვართ ჩვენ ქონდა რა ძალიან კარგი მცდელობები პრეზიდენტ შევარდნაძე არ იყო საგარეო პოლიტიკაში ჩვენ სხვა რაღაცები არ მოგწონდა ქვეყნის შიგნით რაც ხდებოდა მაგრამ
ეხლა საგარეო პოლიტიკაში მე მგონი საერთოდ არ უნდა შევხებოდით იმას, რაც ის აკეთებდა როგორც ქვეყნის ლიდერი საგარეო პოლიტიკური მიმართულებით. 90-იანებში, როცა ერთ-ერთი პირველი საელჩო იხსნება ათენში, რატომ? ჭკვიანი იყო. შევარდნაძე იცოდა, რომ ჩვენ გვჭირდებოდა რაღაცნაირი ბალანსი. ხო, სხვა სახელმწიფოები რაღაცნაირად უნდა მოხდარიყო დაბალანსება. ათენში ქართულ-აფხაზური შეხვედრაც კი არის მოწყობილი 90-იანების ბოლოს. ეხლა რო ვთქვათ, რომ ეხლა სადღაც ვთქვათ ძალიან შორს ვარ, ვთქვათ, მე ვისურვებდი, რომ უფრო კარგი ურთიერთობები რასაკვირველია გვაქვს, მაგრამ უფრო ღრმა ყოფილიყო, თქვათ, ეს ურთიერთობები. ვისურვებდი, რომ თქვათ, მეტი ბერძნული ინვესტიციები ყოფილიყო საქართველოში და ამის შანსი მე მგონია, რომ იყო. შევარდნაძე სულ ეპატიჟებოდა მათ, სადღაც რომ მიდიხართ, გაჩერება მიდიხართ ცენტრალურ აზიაში, ცენტრალურ აზიაშიც არიან, თქვათ, ბერძნულ, რომელიც სტალინის პერიოდში იქით გადაასახლეს და ყაზახეთი, უზბეკეთი და ასე. ჩვენთან გაჩერდით რა, შეისვენეთ ჩვენთან, ხო? ახლა რამდენი საქართველოს მოქალაქეა საბერძნეთის რესპუბლიკაში და ეხლა არ დაგვავიწყდეს, რომ ის ხალხი აქეთ ფულს აგზავნის და ძალიან ბევრი ოჯახია საქართველოში, რომელიც იქიდან გამოგზავნილი ამ თანხებით ცხოვრობს, ხო? ეხლა ხანდახან რო კი, მაგრამ ეს ლარის კურსი რატო არ აწუხებს, თქვა, ყველას ნაწილს იმიტომ არ აწუხებს, რომ შემოსავალი აქვს იქ წასული ნათესავებისგან ევრო, დოლარი და მისთვის ეხლა საქართველოს რაც უკავშირდება ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ეს თვალშესაცემი იყო ჩვენი მეგობარი ქვეყნები, ვთქვათ, პოსტსაბჭოთა ქვეყნებს გულისხმობ ამ შემთხვევაში ის, ვისაც აქ ეს რუსეთთან ეს ძიმე გამოცდილება, ვთქვათ, იქნება პოლონეთი თუ ლიეტუვა, ლატვია, ესტონეთი, ყოველთვის ძალიან აქტიურები არიან ხოლმე საქართველოს მხარდაჭერაში. აი ამ კუთხით საბერძნეთი რამდენად არის ჩვენთვის ესეთივე აქტიური პარტნიორი, აი ჩვენ თუნდაც იგივე ევროინტეგრაციის კუთხით და ასე შემდეგ. ხა მე რაცები ვიცი, რა თქმა უნდა, მაგრამ საზოგადოებაში ასეთ შემთხვევაში ჩვენ უნდა შევხედოთ რა იყო, თქვა, წლების განმავლობაში საბერძნეთის საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტები. ჯერთით საერთაშორისო ორგანიზაციებში კრიტიკულ საკითხებზე საბერძნეთი ყოველთვის იყო ჩვენი მხარდამჭერი და აქ ახლა უნდა გავითვალისწინოთ კიდე საბერძნეთის მდგომარეობა იგივე, თქვა, ნატოში ან ევროპის კავშირში, იქ სხვა ქვეყნების პოზიციები როგორია, შიდა ევროპული ძალთა წონასწორობა როგორია, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მოქმედებს საბერძნეთის შემდგომ პოზიციაზეც. ხო, ახლა ზოგადად შეცვლილი არის საბერძნეთის საგარეო პოლიტიკა, ახლა იგივე, თქვათ, ისრაელი-პალესტინის ამბავს თუ დააკვირდებით, 10 წლის წინ უფრო შორს რო არ წავიდეთ, ხო? და ეს მეგობრობა, ხა იერუსალიმი ბერძნული ქალაქიც არის ესე, ხო? ხო და ნუ აი თუ გადავხედავთ, ხო, ცოტა უფრო წინა წლებს ნახავთ, რომ ხა საბერძნეთის პოზიცია იყო ხოლმე უფრო ესე იგი უფრო მეტი სიმპათია იგრძნობოდა, ვთქვათ, პალესტინის მიმართულებით და ნაკლები, ვთქვათ, ისრაელის მიმართ. დღეს ახლა ისრაელი და საბერძნეთი ძალიან სრულიად განსხვავებულ ფორმატებში თანამშრომლობენ. აი ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთ აუზში სულ სხვა რეალობაა დღეს შექმნილი. საბერძნეთი, კვიპროსი, ეგვიპტე, ემირატები, არაბული, ისრაელი დღეს რაღაც იმაში არიან, რაღაც ტიპის პარტნიორობა იკვეთება, როგორც ვთქვათ, მანამდე არ ყოფილა, ხო? ანუ მის თქმა მინდა, რომ საბერძნეთის საგარეო პოლიტიკაც იცვლება და ეს ცვლილებები საქართველოსთან მიმართებაში ყოველ შემთხვევაში მე ესეთნაირად ვხედავ, ხა მე დიდი ხანი 2013 წლიდან აღარა ვარ ამ დიპლომატიურ სამსახურში და შეიძლება ვთქვათ ნაკლები ინფორმაცია მქონდეს, მაგრამ რასაც ვიგებ, ვთქვათ, ჩემი ბერძენი კოლეგებისგან, დიპლომატებისგან, ან რაც მესმის, ვთქვათ, იმ საგარეო პოლიტიკური ელიტისგან, ვინც, ვთქვათ, ნუ ჟურნალისტები იქნებიან თუ ანალიტიკური ცენტრები თუ ასე შემდეგ, ის ხალხი, ვინც საგარეო პოლიტიკით არის დაკავებული, არის ეს ტენდენცია, რომ აი საბერძნეთიც იყოს იმ ქვეყნებში, რომელიც იქნება როგორც თვითონ ამბობენ, აი ბერძნულად პლეონფილი კი ხორა, ანუ უფრო მეტად მეგობრული სახელმწიფო, ანუ სხვებთან შედარებით უფრო მეგობრული სახელმწიფო საქართველოს მიმართ და არის ახლა მე მომისმენია ბევრისგან, რომ აი შეიძლება რაღაცა დროც კი დაიკარგა და ვთქვათ, შეიძლება ვთქვათ, მანამდეც კი უნდა
გადადგმულიყო რაღაც ნაბიჯი, მაგრამ ეს უნდა ნაბიჯები, მაგრამ ეს უნდა განვიხილოთ აი ალბათ უფრო ისეთ დიდ კონტექსტში, ხო, აი როგორი იყო საერთოდ ბერძნული საგარეო პოლიტიკა. აი აშკარაა, რომ ესეთი ცვლილებები არის მომხდარი. ისევე როგორც ახლა, როგორც რეგიონში მიმდინარე პროცესები, ხო, ამასაც აქვს რასაკვირველია ძალიან ესეთი სერიოზული მნიშვნელოვანი გავლენა, მათ შორის თქვა საბერძნეთის საგარეო პოლიტიკაზე. და ნუ ეხლა იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ეს თქვა კიდევ უფრო გაღრმავდება. ეხლა ის რომ ეხლა ეს 200 წლის ზეიმი პრინციპში საქართველოსიც მოხდა, ხო? ეს 21 წელს დაიწყო და 30 წელს მოხდა აღიარება. ეს 30 წელიც ხო, აი როგორ, აი ჩვენ ხო ისტორიას, გეოგრაფია ისე საბჭოთა კავშირი და ვაგრძელებთ ამ სიგიჟეს, ხო ისე გვასწავლიდნენ, რომ გეოგრაფია ცალკე, ისტორია ცალკე ვერ აკავშირებდნენ, ხო, ერთმანეთს დროს და სივრცეს. ამ მენტალობით ავართ, ხო, ეხლა თუ ჩემი თაობა, ჩემზე უფროსი თაობა, მეტიც, აი ჩვენც კი არაფერი არ შევცვალეთ. ახლა არის რაღაცა ცალკეული ჩვენი საერთო მეგობრებიც იცით, ვისაც აქვს ეს მცდელობა, მაგრამ ნუ ამ რაღაცნაირად ამ განათლების სისტემის შეცვლა და ცოტა რაღაცა არ ნუ რაღაცა ესეთი რადიკალური ცვლილებებია, ხო, ამ ხრივ. გასაკეთებელი არ არის მოხდა 1830 წელს აღიარეს საბერძნეთის რესპუბლიკა. ეს უკავშირდება რუსეთ-თურქეთის ომსაც, ხო, 29 წელს ვიბრუნებთ ახალციხე, აი ვიბრუნებთ რა, ნუ რუსეთი ართმევს იმად და ჩვენ გრჩება, ხო, მაგრამ აი ეს საერთო კონტექსტში ჩასმა ჩვენი ისტორიის არ ვიცი და აი ამ ხრივას თქვა 19 საუკუნის საბერძნეთის ისტორია და მე-20 საუკუნის დასაწყისში თქვა ჩვენი ისტორია და მათი ისტორია, ხო, ძალიან საინტერესო პარალელი. ეს წინიც უნდა ვახსენოთ, რომ გიარაზეც საუბრობს ქეთიცინცაძის ბერძნული სახელმწიფოს დაბადება. აი ახალი საბერძნეთი. გირჩევთ რომ პროგრამა ლოგოსის ძალიან დიდი მადლობა. აი რა თქმა უნდა, არასოდეს არ მომბეზრდა მე გიას მოსმენა ამ ჯილში განსაკუთრებით, მაგრამ უბრალოდ კიდე მოვიწვი. დრო არ არის, ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო შაბათს და რა თქმა უნდა გია დარწმუნებული ვარ, არაერთხელ იქნება კიდე ჩვენი გაცემა. მოცილიყო ჩემი ფეხი და მედი მაქვს რომ ლიტერატურაზეც და პოლიტიკაზეც დამიძახებ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, შევხვდებით მომავალ შაბათს.